სამოქალაქო ორგანიზაციების გურიის ახალგაზრდული რესურს ცენტრისა და საქართველოს დემოკრატიული განვითარების კავშირის ინიციატივა დაფუძნდეს დასახლების საერთო კრებები იმ დასახლებებში, სადაც 2000 ამომრჩეველზე მეტი ცხოვრობს, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულომ უკვე განიხილა და საჯარო ადმინისტრაციულ წარმოებაზე დააყენა. საკრებულომ დადგენილება დასკვნის წარმოსადგენად ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მიერ უკვე გადაუგზავნა და გადაწყვეტილების მიღებამდე საქართველოს მთავრობის იურიდიული დეპარტამენტის რეკომენდაციასაც ერთვის. ოზურგეთში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მოხდა დასახლების საერთო კრების ტიპიური დებულების ინიცირება იმ დასახლებებში, სადაც რეგისტრირებულ ამომრჩეველთა რაოდენობა აღემატება 2000. ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს საჯარო ადმინისტრაციულ წარმოება, ასევე ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულო მიიღო გადაწყვეტილება, რომ დადგენილების პროექტი გადაეგზავნოს მუნიციპალიტეტის მერს დასკვნის წარმოსადგენად და ასევე სამართლებრივი კონსულტაციისათვის მიმართეთ საქართველოს მთავრობის იურიდიულ დეპარტამენტს, სადაც ველოდებით საბოლოო დასკვნას, რეკომენდაციას აღნიშნულ რეგულაციასთან დაკავშირებით. მთავარი მოტივაცია იყო ის, რომ ეს ინსტრუმენტი, მოქალაქეთა თვითორგანიზების ინსტრუმენტი ამოქმედდეს, უფრო ეფექტური გახდეს და მთავარი დეტალი არის ის, რომ შემცირდეს პროცენტული ოდენობა დასახლების საერთო კრების მოწვევისათვის. ანუ თუ სხვა შემთხვევაში შეეხება კანონით განსაზღვრულია ამომრჩეველთა საერთო რაოდ რეგისტრირებული ამომრჩეველის რაოდენობის 20%, ამ შემთხვევაში შემოთავაზებულია საერთო რაოდენობის 5%. ჩვენ ვჯელობთ ამ საკითხს, რამდენად შესაძლებელია ამ საკითხის საკრებულოს მიერ რეგულირება და პროცენტული ზღვარის დაწევა და შესაბამისად, როცა გვექნება უკვე იურიდიული კონსულტაცია გამართული სრულყოფილად, დეტალურად შესწავლილ პროექტი, შემდეგ მიიღებს საკრებულო გადაწყვეტილებას.